Proiecti recomandebulia turismis departamentis mier gerdzeldeba. Am etapze kharisxis nishnis miqebas regionis qvebis 26 da gantavsebis 19 obyekti elodeba. Turismis departamentis monitoringis jgupi proiektshi chartvis msurvelebs usaptkhoebis sandasuptavebis higienis momsakhurebis standartebisa da saertashoriso kriteriumebis shesabamis shemotsmeba ukve daqebuli aks. 1 avgustos monitoringi sauketesos gamoavles da departamenti mas kharisxis shesabamis nishans mianichebs. Proiekti recomandebulia turismis departamentis mier gasul დაიწყო პირველ ეტაპზე 30 ტურისტული ობიექტიდან ხარისხის ნიშანი 18-ს მიანიჭა. ჩვენ ყავს საერთაშორისო ქსელური სასტუმროები, რაც კიდევ უფრო მეტად ზრდის მნიშვნელობას ჩვენი პროექტის. საბოლოო ჯამში ჩვენ ვარაუდობთ, რომ ამ მეორე ეტაპის შემდგომ გვეყოლება 40-მდე ხარისხის ნიშნის მქონე ობიექტი. აქედან გამომდინარე, ეს ნიშნავს იმას, რომ ინდუსტრია ესე თქვა, კარგად ითვისებს პროექტს. შესაბამისად ჩვენ მიმდინარე წელს და მომავალ წლებში კიდევ უფრო, რაც უფრო მნიშვნელოვანია, უფრო მზად და ესე თქვა მომზადებული ობიექტები, განთავსების და კვების ობიექტების სახით გვეყოლება რეგიონში. აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი 2016 წლიდან ახორციელებს პროექტს რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ. მასში მონაწილეობა არის ნებაყოფლობითი, შესაბამისად რეგისტრაციაც ნებაყოფლობითია. რა თქმა უნდა, ის გახლავთ აუცილებელი, ყველა ობიექტს მოითხოვება იმ კრიტერიუმების შესრულება, რომელიც ჩვენი პროექტის მიხედვით არის გათვალისწინებული. რაც შეეხება პრივილეგიებს, ეს გახლავთ ის, რომ ტურისტი, რომელიც გადაწყვეტს, რომ განთავსების ან კვების ობიექტი აირჩიოს რაიმე ნიშნის მიხედვით, რა თქმა უნდა, ერთ და იგივე სეგმენტის განთავსებისა და კვების ობიექტების შერჩევისას ის უპირატესობას გააკეთებს რეკომენდებულ ობიექტებზე.